დავარღვიეთ, გამარჯობათ ყველაფერი დავარღვიეთ პირველ ბლოკში. Ицхებში. Როგორ მომწონს, როდესაც ორკესტრი არის ჩვენთან სტუდიაში. ჩვენ უკვე გვაქვს გამოცდილება, რომ არ აქვს მნიშვნელობა რამდენ ნი ადამიანია სტუდიაში. ყველას იტევს სხვა შუადღე. მაგრამ და გვიყვარს ორკესტრები, რაც დავარია და გვიყვარს. აი ესე ხვა მაგლად. ამბიცია გვაქვს, რომ ვიყოთ პომპეზურობა, ჩვენი პომპეზურობა. სახლიცა გვაქვს და ამ დროს პომპეზურობა. წლის ბოლოა და მე გითხარით, რომ ზაზა შენგელეს ხშირად შევხვდები. Please ბოლოა და ბატონი ზაზა კოსტუმარი აღარ არის ჩვენთან. არა, ზაზა და ნიკოლოზ რაჭველი მე მგონი თანაწაპყვანები გახდებიან მალე. კარგი. გადასარევი. და უნდა შევაჯამოთ ალბათ ამ წელიწადში რა მოხდა ისეთი საინტერესო მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის. და ამიტომ დღეს აი ესე გადავწყვიტეთ ჩემთვის, რომ ეს პროექტი, რომელზეც ახლა ვილაპარაკებ, ძალიან მნიშვნელოვანია და ბოლო ბლოკში ატლეტის ბავშვები და საბავშვო გუნდი ესეც ის არის, რისთვისაც ღირს საერთოდ შრომა, კეთება და ქვეყნის ფეხზე დადგომა. მე ასე მგონია. დავიწყოთ. ჩვენი სტუმარია ზაზა შენგელია და ლელა მჭედლიძე, მთავარი კონცერტმაისტერი ორკესტრის ოპერის. ჩვენი სახელმწიფო ოპერის ზაქარია ფალიაშვილი, ნუ მომაყოლებთ ახლა გრძლად. ყველამ ყველაფერი ვიცით, ოპერის ორკესტრი. ზაქარია ფალიაშვილის თბილისის ოპერის და სახელმწიფო თეატრის ორკესტრის მთავარი კონცერტმაისტერი. არ მომეწონა. ასე გრძლად, მაგრამ მივესალმები ყველას. რამდენადაც მე ვიცი და საქმის კურსში ვარ, იდეა არაჩვეულებრივი დისკის შექმნაზე დაიბადა შენ თავში. და რომ მოხვედი, ეს იყო ჩემთვის აი ძალიან გლობალური და ძალიან მთავარი რაღაცა, რაც შენ თქვი. საიდან მოგივიდა ეგ? მოგესალმებით, ჩემო საპატიო. ძალიან მიხარია ამ სტუდიაში რომ ვარ პირველად და იმედია არა უკანასკნელად. ამ იდეით მართლაც ვამაყობ და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ბედნიერებაა, რომ ამ იდეის რეალიზება შევძელით და რომ არა თქვენ, რომ არა ზაზა შენგელია, რომ არა მარინა ბერიძე, რომ არა ბადრი გრუზინსკი, რომ არა უამრავი ადამიანი, რომელმაც აიტაცა ეს იდეა და ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ აი ესე წარმატებით მიგვიყვანა ეს ყველაფერი ხორჩესხმამდე და ფინალამდე. ალბათ არაფერი არ იქნებოდა, ეს იდეა დარჩებოდა სხვა უამრავი იდეასთან ერთად. კონცეფცია რა იყო, რაც შენ? კონცეფცია რა იყო? მე მინდა, რომ მაქსიმალურად ვაჩვენოთ ის, ჩვენ ყველას გვინდა, რა თქმა უნდა, რითიც ვართ მდიდრები. საქართველო რითიც ამდიდარი, პირველ რიგში ეს არის კულტურა. და კულტურაშიც ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული რაღაც ესეთი დომინანტი სფეროები, რაც აუცილებლად უნდა გავიტანოთ, რითიც აუცილებლად უნდა ვიამაყოთ. პირველ რიგში ეს არის, რა თქმა უნდა, ჩვენი ფოლკლორიც, კლასიკური მუსიკაც, კლასიკურ მუსიკაში ვოკალური შემოქმედება. და იქიდან გამომდინარე, რომ დიდი ხანია უკვე, ნუ 10 წელია პრინციპში უკვე, რაც ოპერის თეატრში მოღვაწეობს, ვფიქრობდი იმაზე, რომ რეალურად ძალიან დიდი ხანია ჩანაწერი არ გაკეთებულა. არანაირი, ალბათ საბჭოთა პერიოდის მერე, და ეს ძალიან სერიოზული მინუსია. და ვფიქრობ, რომ ესეთი ტიპის ალბომი, ეს არის სავიზიტო ბარათი ქვეყნის, რომლის გატანა, ჩვენება ნებისმიერ მომენტში შეიძლება. და ამან იცით რაზე დავფიქრდი, მარინა, თქვენ იცით ამ იდეის და ამ პროექტის შესახებ ყველაფერი დეტალებში და ამიტომ ამბობ, რომ კიდან გამომდინარე, რომ მე ვარ საქართველოს წარმომადგენელი მსოფლიო ორკესტრში, ძალიან ხშირად მინატრია, რომ მქონოდა ისეთი ჩანაწერი, რითიც ვიამაყებდი, წარმოადგენდი ხო რაღაცნაირ პრეზენტირებას გაუკეთებდი ჩვენ ქვეყანას და იმ სიმდიდრეს და საგანძურს, რაც ჩვენ გაგვაჩნია. და ხშირ შემთხვევაში ეს არ ქონდა ხოლმე, ამიტომ მე მქონდა სხვა ტიპის ჩანაწერები, რა თქმა უნდა, ძირითადად ფოლკლორი, საგალობლები და ასე შემდეგ. მოძიებული და ესაც საინტერესო, როდესაც ჩვენ გასულზე ხართ, როდესაც ასეთი სოლისტები იღებენ მონაწილეობას. მე მინდა გითხრათ, რომ ორ დისკად არის ეს. პირველი დისკი თავარი იდეა იყო, რომ შემოგვეკრიბა ის მომღერლები, რომლითაც საქართველო გაიცნო მთელმა მსოფლიომ. და ესენი არიან მაღალი რანგის ვარსკვლავები. და პირველი დისკი არის ის, რომ აი ყველა ჩვენი სასიქადლო რამოდენიმეს გარდა, რომელზეც ძალიან გული მწყდება, ისინი არიან ამ დისკში. და მეორე დისკი არის ის მომღერლები, ვინც თბილისში არიან და ვინც ოპერის თეატრში მუშაობენ. იდეა ყოველთვის არის ძალიან კარგი, მაგრამ მაშინა აქ იდეას აზრი, როდესაც ის ხორციელდება. და ხარისხიანად ხორციელდება. რომ არა კულტურის სამინისტრო,
რომ არა ეს დაფინანსება, თქვენ იცით, რომ მე ყოველად ცხოვრებაში არ ვიცი, არც ქება, არც დიდება, არც სამინისტროების და არც არაფრის. Მაგრამ ეს ის შემთხვევა იყო და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც კულტურის სამინისტროში იგივე მინისტრის მოადგილე არის მუსიკოსი, რომელიც ხვდება ამას, რაც გააკეთა ბადრი გრუზინსკიმ. Ის მიხვდა, იმიტომ რომ ეხა ფინანსისტი რო ხარ და რო გიყვები დაუშვათ რაღაცას, ნუ ვერ ხვდები რამდენად მნიშვნელოვანია და მაინც რაღაცა პროფესია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეგეთ რო ძნელი პრიორიტეტების განსაზღვრა. ხო, პრიორიტეტები აქვს შესული და შემსრულებლებზეც რა ვთქვათ, ხო? აი თქვი შემსრულებლებზე ეხა. Და ამიტომ თუ კი კულტურის სამინისტრო გააგრძელებს ამ თემას, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანია, როდესაც შენ მე აღარ ხარ კულტურის სამინისტროში, გეკითხებიან რა დატოვე, რა დავტოვე და აი ეს დავტოვე, რომელიც მოსასმენიც არის, ხელშესახებიც არის, ლამაზიც არის და ძალიან ხარისხიანად. Ამიტომ მიმართავ სამინისტროს, ყოველთვის მხარი დაუჭიროს ესეთ პროექტებს. დინიღებს მონაწილეობას. ძალიან მიხარია, რომ მეორე დისკის რეალიზებაში უკვე ამ სამინისტრომ უკვე ახალმა ეს ნიშნავს, რომ ყველაფრის და მიუხედავად ცვლილებების და მიუხედავად იდეა რჩება. ხაზი უწყვეტია და ეს მინდა უსურვო ჩემ ქვეყანას, რომ არაფერმა არ იმოქმედოს. არანაირი ხელისუფლების ძვლა. რა თქმა უნდა, კულტურის ზოგადად განვითარებას გულისხმობ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ მივდივართ და ეს ყველაფერი არის მარადიული. ამ შემთხვევაში ჩანაწერს კი არ გულისხმობ, ხელოვნებას და კულტურას ზოგადად. ორ დისკად, ანუ ორი ალბომი გვაქვს ამ შემთხვევაში. ჩვენ მოგვიწია რაღაცნაირად განცალკევება, ანუ არაურიეთ ერთმანეთში ეს გარკვეული რაღაც, ალბათ გამართლებულია, თუმცა თავიდან იყო რაღაც გარკვეული შეკითხვები, რომ რატომ ისინი ცალკე, საქართველოს მარგალიტები ქვია ხომ ამ პროექტს, რატომ უცხოეთში მოღვაწე მომღელები ცალკე და ჩვენი სასიქადულო მომღელები ცალკე, მაგრამ რეალურად ალბათ კომერციული და ისე თვალსაზრისით ეს გამართლებულია. პირველ დისკში არის 13 ნომერი, აქ არის შესული, ნუ ყველას ვერ ჩამოთვლი, ყველა, თითქმის ყველა რამოდენიმე ადამიანის გამოკლებით, მაგრამ მე მინდა ვისურვო, რომ ის ადამიანებიც მომავალში მოვახერხოთ და ჩავწეროთ, იმიტომ რომ არ იყოს ანიტა რაჭველიშვილი, არ იყოს პატა ბურჭულაძე, ძალიან რთული იყო ეს პროექტი. ძალიან სხვადასხვა წერტილი და ამ ადამიანების გამოძახება, შეკრება, ჩაწერა, სესია, ეს ყველაფერი ძალიან რთული. ძალიან კარგად მახსოვს ჩვენი ეთერები, როდესაც ჩვენთან სტუდიაში იყო ეს შემსრულებლები ზოგი ჩამოსული ქვეყნიდან, მარინა ესე ვთქვათ, ძალიან ბედნიერი იყო ამის, რომ ისინი მოასწრებდნენ სწორედ ამ CD-ში მონაწილეობის ამისთვის ჩაწერა. მე იცი რა არის მნიშვნელოვანი, ჩვენ თავკურს ადევნები ცვლილებას. საქართველოში ჩაიწერა და ოპერის ორკესტრთან ერთად ჩაიწერა და რომ არა ჯან ლუკას. აი ესეთი დიდი შრომა, იმიტომ რომ მე ესეთი ადამიანი არ მინახია ცხოვრებაში, რომელიც პირველივე სიტყვიდან მოყვება ყველაფერ საინტერესოზე. Да, ну, убрало ალბათ თვითეული ორკესტრანტი არის ბედნიერი, რომ ეს კაცი არსებობს და საერთოდ ქართველები ვართ ბედნიერები, რომ ჯან ლუკაა ჩვენ. ბრავო რეკორდში კლასიკური ნაწარმოები ჩაწერილა აქამდე. კი. ალბათ ხო და ეს არისო პირველი გამოცდილება. ზაზას მივცეთ ხა სიტყვა და მოგვიყვეს. მე მინდა ასევე დიდი მადლობა ვთქვა კულტურის სამინისტროს წინახემძღვანელობას და პირადად ბატონ ბადრიგუზინსკის და განსაკუთრებით ასევე მიშა გიორგაძეს მინდა ახალ კულტურის მინისტრს, იმიტომ რომ პირველი პროექტი იყო, რამდენიმე დღის დანიშნული იყო. თანამდებობაზე, როდესაც ეს პროექტი დაიწყეთ და ძალიან გულიანად და დიდი ენთუზიაზმით გაკეთდა მეორე ნაწილიც. რაც შეეხება ბრაოს, მე მინდა გითხრათ, რომ თითქმის 3 დღე არ მიძინია, სანამ ამ პროექტს განახორციელებდი, ძალიან ნერვიულობდი, იმიტომ რომ მოგესალმებათ, რომ სტუდია მელოდიის დაანგრევის შემდგომ, ანუ ფლაგმანის ფუნქცია იკისრა ბრავომ და ის დღეს ეს ფლაგმანია, ეს არის ყველაზე საუკეთესო აღჭურვილი რეგიონში სტუდია, რომელიც ინგლისელების მიერ არის აღჭურვილი თავიდან ბოლომდე და ერთადერთი სტუდია, სადაც შესაძლებელია თეორიულად სიმფონიური ორკესტრის ჩაწერა. თან ამ დონის კონსოლზე. და მართალი გითხათ, აი პირველი გამოწვევა იყო ესეთი, რომ აი როგორ ჩავწერდი და მართლა ძალიან ნერვიულობდი, თან იყო სრულად დაფინანსებული კულტურის სამინისტროს მიერ და ძალიან დიდი ნებათაღელვა და ჩვენი შიდა, ასე ვთქვათ, სამზარეულოში დიდი პერიპეტიები ქონდა ამის გამო და მოლოდინ და უნდა გითხრათ, რომ აი დიდი მადლობა პირადად ჯან ლუკას, ლელას, რომ ძალიან ორგანიზებული ლათ მოხდა და უმაღლესი დონის, აი უმაღლესი ხარისხის ჩანაწერი გაკეთდა, რომელთაც შეიძლება გავიდეს სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში და იმ სტანდარტებზე არის გაკეთებული.
და ძალიან სასიამოვნო იყო ესეთ ჩვენს კორიფეებთან მუშაობა სტუდიაში და ჩათვალეთ მართალია ვეთანხმები ლელასო საბჭოთა პერიოდის მერე ესეთი საუნდი სადაც ერთად არის თავმოყრილი საოპერო ვარსკვლავების ნამღერი ტყუილად არ ქვია საქართველოს მარგალიტები რომელიც მე იმედი მაქვს რომ რაღაც პერიოდის მერე კომერციულ გაყიდვაშიც გავა ჯერჯერობით არ არის ეს კომერციულ გაყიდვაში იქნება სასაჩუქრეთ ალბათ აი უცხოური დელეგაციები რო ჩამოვლენ ან ჩვენები როდესაც წავლენ იქით ალბათ ძირითადად ეს იქნება სასაჩუქრეთ მაგრამ მომავალში კარგი იქნება თუ გაიყიდება iTunes-ზე, Bravissimo-ზე ჩვენთან ან Sacaloxel-ში ფიზიკური კოპიები, რომ ეს ყველაფერი მოხმარდეს ისევ საოპერო ხელოვნების განვითარებას. მე ვფიქრობ ეს იქნება ძალიან. მე იცი რა, აი ძალიან მართლა ძალიან მადლიერი ვარ მიშა გიორგაძეს, რომ აი იმ წუთებიდანვე ეს ყველაფერი თავის სადავებში აიღო, იმიტომ რომ მერი ის კონცერტი ახალი წელი 26 მაისი წავა, ერთი იმღერებს, მეორე იმღერებს და საგანძური რჩება და მათთან ძალიან ბევრი სტუმარი ჩამოდის და ეს არის ძალიან საპატიო, როდესაც შენ იმ სტუმარს ატან, აი ამას და საპატიო ორ მაგათ, როდესაც იმდენად ბევრი სასიქადულო ქართველი არსებობს ამ სფეროში, რომ აბსოლუტურად თამამად დამდვილეთ თამამად. ყველაზე პირველი, ყველაზე კრიტიკული შემფასებელი სწორედ ის შემსრულებლები იქნებოდნენ, ვინც ჩაწერეს იმ და პირველად მოისმინეს. რა, როგორ ესე ვთქვა, როგორ აღიქვეს ეს პირველი მისო? თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თვითონ CD ალბომი დღეს ნახეს პირველად ორკესტრანტებმას, თვითონ ლელამა, ჯანლუკამ პირველად ნახეს დღეს. ესე მოხდა, მაგრამ რაც შეეხება ჩანაწერს, ნუ აღთვანებულები იყვნენ და ალბათ თავად ჯანლუკაც აღნიშნავს ამას, უმაღლესი ხარისხის ჩანაწერია კიდევ ერთხელ შემინა ვთქვა, რომელთაც ბრავო ამაყობს. და აუცილებლად მე ასე ვხედავ პირველი დღიდან, რომ ამის პრეზენტაცია უნდა მოხდეს ოპერის თეატრის წინ, ღია ცისქვეშ. ეს მარინას იდეა იყო. ხო, აი ძალიან მინდა, ეს მთელი კასკადი ამ მომღერლების და ჩვენი ორკესტრის, ოპერის ორკესტრის და უნდა გაიჭრას ლენტი ესე და ესე უნდა შევიდეთ ალბათ. ხო, ეს მარინას იდეა იყო, რომ რემონტის დასრულების ესეც იგეგმებოდა, რომ რემონტის დასრულებისას გარეთ მოწყობილიყო ანუ ოპერის და შიგნით აბესალომი დაგხვდა მერე და ნუ აი ეს უკვე ძალიან ეს თანავარსკვლავედი მე მგონი კარგი იქნება რომ თხოვოთ აქიდან ბატონ მიხეილის გიორგაძეს და კულტურის სამინისტროს ეს იდეა მეუყვანოთ ბოლომდე სიმხარდაჭერით ოპერის გახსნას მთელი საქართველო ელოდება უკვე რამდენი ხანია და ყველა მსმენელი რომელსაც ძალიან მოენატა ეს უკვე არ არის და დღეს ყველაზე საინტერესო კიდე ის მოხდა და ეს ეთერი იმით არის მნიშვნელოვანი რომ ჩამოვიდა ქეთი ქემოკლიძე სოფლიოში ცნობილი მეცო სოპრანო ადამიანი რომელიც ძალიან გვიყვარს ყველას და ჩვენ თვალწინ გაიზარდა და გახდა აი არ ვიცი კაშკაშა ვარსკვლავი და კიდე არის დღეს ფატახანში ის გვიმღერებს და ამით ვართ ყველანი ალბათ შეიძლება კი ჯანუკაზე ვიტყვი მეტყვი რომ არ შეიძლება არ ვთქვა ეს არის ადამიანი რომელიც ჰაერში იჭერს იდეებს და რაღაცნაირი გათვლები აქვს აი ძალიან კარგი და ხარტი და ამ ადამიანთან არის მართლა ბენიერება მუშაობა როგორ ახერხებდა აი პირდაპირ ტრაპიდან სტუდიაში გამოქცევას და გზაში პარტიტურის წავლას ნუ ეს ალკე თემა ეს ისეთი ნიუანსებია რომელიც ნუ ვიცით მუშაობის პროცესში და ზაზამაც ეს ყველაფერი ესე ძალიან თვალნათლივ აღიქვა და ეს არის ძალიან დიდი ბენიერება როდესაც ესეთი ადამიანი ყავს უბრალოდ ყავს როგორც მაესტრო როგორც ადამიანი როგორც კოლეგა როგორც მეგობარი და ყავდეს დიდხანს დაფასება ჭირდება ესეთ საერთოდ აი ესეთ ფენომენს და ესეთ ადამიანებს რა ხართ უცბად აი უცბად ყველაფერს რომ აკეთებს და რეალიზებას უკეთებს ყველაფერს და უღმესი მადლობა ყველა მონაწილეს ჩვენებს თბილისის ოპერის მომღერლებს რომლებსაც არაჩვეულებრივად გაართვეს თავი და ორკესტრმა ისე იმუშავა რომელსაც იდეალურად მივიღეთ სტუდიისგან ძალიან დიდი შეკევები და კომპლიმენტები იმიტომ რომ თუ ორგანიზაციის თვალსაზრისით თუ ხარისხობრივად მე არ ვიცი ეს იყო ძალიან გამართული ყველაფერი და უმაღლესი დონის სამგონია მე მგონი თავს არ ვიქებს ესეც შესვლი გავა და თუ ხალხი ესე არის უკვე არა მე ეცი მე ჩვენ დავამკვიდრეთ რუსთავი ორმა და ძალიან მიხარია რომ აქაც ნოვაცია გვაქვს რომ აი ესე ლაღად ორკესტრებს
და ვასმენინებთ. Ეს ძალიან ცოტას შეუძლია. Მე მახსოვს ჩვენი რეკორდი 116 ადამიანი ყავდა სტუმრად. ეს მაგდენია. აი, იქ უნდა გავშალოთ კიდე და ეს ვიყოთ. ხო, სტერეოტიპი ხო დიდი ხანია დაიმსხვრა, რომ რაღაცა პირდაპირ ეთერში. ხო, პირდაპირ ეთერში ვერ მღერია. ყველაფერი დავანგრიეთ. ეხლა სულ ფიქრობ კიდე რა. ვიდრე ოპერა გაიხსნებოდეს, მაინა ხო მარ? პატარა აქ აქ მოკლე ვერსია იმას, რომ აქ რაღაცა ეს პრეზენტაცია. რეპეტიცია სამეც ჩავატარე. სიახლეებს რაც შეიძლება ბოლო პერიოდში ჩვენთან სიახლეა, კურიერის მოკლე ანონსი ახლა და 24 წუთში დაბრუნდებით უფრო ადრეც კი. უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად. აი მე ეს დავდგები, იმიტომ რომ სხვანაირად მე ვერ დაგელაპარაკებით და მოგესალმებით და რა შეასრულებ დღეს რუსთავი ორის მახლობლად. ჯანლუკა მარჩიანო, ქეთევან ქემოკი. ქეთევან ქემოკი და რა და მე ხო სულ მგონია რომ ყველამ ყველაფერი იცი. რა შეასრულებ ქეთი? შესრულდება როსინის ოპერა კონკიადან, ცნობილი ბოლო არია კონკიასი, რომელიც ესე თქვა ჩემთვის ძალიან სავიზიტო ბარათი არის. და საახალწლოთაც ძალიან უხდება და რასთავია ჩაიწერა სიდიში ძალიან ჩქარი ტემპებით. ძალიან დიდი მადლობა, აბა გისტი. Canto al fuoco, starò sul lagar Giger, no, affollampo un sogno, un gioco, il mio lungo palpitar. Non mi canto il fuoco star sola corche giar no affollampo un sogno un gioco il mio lungo მობძანდით.
ხილა ხელი მიაწოდეთ ძალიან კარგია მადლობა ძალიან დიდი ძალიან დიდი მადლობა მე რომ მაგარ ადგილას მოვა აი ესეთი სამაყოა ეს ყველაფერი და ალბათ ესეთი დისკის გამოცემა და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ზაზას კულტურის სამინისტროს რომ ეს გვაჩუქეს ქართულ ხალხს ჯანლუკა როგორ ხარ ძალიან კარგად რა გეკნები გაქვს და მე ქეთის გითხავთ აგერ მოგეხმარებიან მე ვერ გადაგითარგე allora prima di tutto parlo in italiano così tanto Keti parla benissimo italiano sono molto felice che questo progetto abbia raggiunto questo risultato sarebbe dire varom am project ma gamoiga aseti risultati ero a Batumi un'estate e mentre facevamo delle prove per un concerto Lela mi ha detto ti devo parlare di una cosa importante ზაფხულში ვიყავით ბათუმში ერთ-ერთი ორკესტრის ერთ-ერთი კონცერტის რეპეტიციაზე როდესაც ლელა ამ გამიმხილა რომ სურდა ესაუბრა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე e mi ha spiegato questa fantastica idea che di cui avete parlato prima და მომიყვა ამ იდეის შესახებ რომელსაც თქვენ ესე კარგად სლად ისაუბრეთ dicendo questo sarà un modo di lasciare un segno di lasciare un ricordo di avere qualche cosa un documento del valore dell'opera del nostro teatro della nostra orchestra e dei nostri cantanti რომ ეს იქნებოდა ძალიან ღირებული სამახსოვრო რელიკვია ესე რომ ვთქვათ ჩვენი ორკესტრის ჩვენი მომღერლების დასამახსოვრებლად რომ ეს იყოს ასე რომ ვთქვათ დარჩეს სამახსოვროდ e per me anche diventa molto importante perché in qualche modo lascia il segno di questo mio periodo in Georgia perché lo considero un periodo molto importante della mia vita quindi ასევე ჩემთვის არის მნიშვნელოვანი რადგანაც სწორედ ეს დისკი უკავშირდება ჩემს მოღვაწეობას საქართველოში რომელიც ჩემი შემოქმედებისთვის ჩემი კარიერისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი quindi è ovvio che appena mi ha prospettato questa idea ho detto farò di tutto per dare il mio contributo per questo. Tarasakore Logorski gamimkhila am ideis shesakheb me chemi qola absolutot qola zala gamoviqene rom es idea ganxortseleba. Zalyan didi madloba magram ekh da kide ketis kitkhot. Keti rogor aris rasaketebs sadakhar da ragegmebi gak. Zalyan moklet. პირველ რიგში მიხარია რომ ჩამოვედი საქართველოში ძალიან კარგი მიზეზით ქავტომანელა დოიჯაშვილის მოწვევით მის ფესტივალზე 27 დეკემბერს შედგება ოთარ თაქათაქიშვილის საიუბილეო საღამო ძალიან საინტერესო მუსიკით წარსდგება ესე რომ ვთქვათ ეს კონცერტი მისი შემოქმედებით საჩავასრულებ მისანი ცნობილ ციკს რომელიც ძალიან დიდი ხანი არ შესრულებულა საქართველოში ქავტონის ისანას შემდეგ არ შესრულებდა ჩემთვის ძალიან დიდი ფაქტი და ძალიან საინტერესო ციკლია ძალიან ნამდვილად ძალიან საინტერესოა თანამედროვე ქართული მუსიკის ერთ-ერთი ესე რომ ვთქვათ მარგალიტი აქტუალური თემა დღეს და ვიტყვი მარგალიტი რა შეიძლება საიდან ჩამოვედი უახლოესი გეგმები წარსულის გეგმები იყო ბარსელონას ლისეუში სევილელი დალაკი შემდეგ ისევ როსინის პარტია იზოლიეს პარტია რომელიც ესე ვთქვათ ახლად ამოღმოჩენილი ოპერა არის გრაფი 2 რომელიც შედგა მალიში პრაქტიკულად არის ესე ვთქვათ ფლორესმა წამოწია ეს ოპერა წინ ხოლო შემდეგი გეგმები არის ვარშავაში მარია სტიუარდა ელიზაბეთის როლი დონიცეტის ამ ოპერა ში სადაც მინდა აღვნიშნო რომ შალვა მუქერიაც იმღერებს ჩემთან ერთად. შემდეგ მიემგზავრები უკვე ტოკიოში, ბედის ზალა. და ამას მოყვება ჯან ანდრეა ნოზედასთან უკვე ფაუსტი ტურინში. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ხართ, ძალიან დიდი მადლობა რომ ასეთები ხართ და სოფლიოში გაიტანეთ თქვენ საქართველოს. ასეთმა მომღერლებმა როგორც ჩვენ ხართ და ბევრი ყავს ესეთი. ძალიან ბევრი ჩვენ ეს გვიამაყება. დიდი მადლობა რომ ზაზამ ეს შეძლო გააკეთა კულტურის სამინისტრომ ამას ყველაფერს ესე იგი დაფინანსება მისცა და ახალი წელი იწყება მე მგონი
Da quella peri cargatizzeva. Da Didi Magloba tu vedi Rustavi Orskau, tu mi marina rom, classico musica, e se ti rassnet, attuale origartec, argitoni, cioè se tu vedi se tu sei barom, rachat se tu sei chatuliero, argitoni, ma rezzalien, attuale attuale, rezzalien, amis mindeva, basta, me piccolo storia, tu rezzalien, Didi, Triliga. Orchestra, Didi Magloba. Zalien, Didi Magloba. Can I say, I would like just to say thanks very, very fast to George Gvargialadze, who did the most, because he's the sound engineer, and he did a very professional work, and I wanted to mention. Didi Madlova. Yes, really. Madlova.